باهاودي باغت أشولي أصلاً مارغوشولي باهاودي ألدا مويدا ميوت متوشولي لبوت إسخاو باشي چات أربولي سبيتس أوبراتسيز روز داغوبولي أطخي أدامياني سبيني أوبا متخريرس أكسبرت مات أوت أسي إساك إتخبشي مامور آرشي زمات نوبا أطخي بمدراني بانت إسالي مامور آرشي زيز أميشي سخي بانت إسيس موساخلي أوبا مشيات غوبين أرى چه خبا دانر چين داغوبولبس شين أغرا ساكمتا سامينيس روز إنفورماتسيد سول ترتمتي أدامياني راونا بلغوز ماتيت أرما مالو بيشي سخي بآرشي زيز إنفورماتسيا آرابس أكسبرتي أمبوبس روم إرترتي داغوبولي باهاودي باغت أشولي بولوز ავსტრიაში იყო, ამიტომ უცნობია, როგორ მოხვდა ეს ლოპოტის ხეობაში. ჩვენც მოგვივიდა პრინციპში ასეთი ტიპის ინფორმაცია, ჩვენც მოგვივიდა არა მხოლოდ ინფორმაცია, არამედ რეალური გვარები. უნდა ითქვას, რომ როგორც ჩანს, სავარაუდო დაღუპულებიდან ერთ-ერთს მე პირადად ვიცნობდი, ეს არის ბაჰაუდი ბაღაკაშვილი. დანარჩენი სამნი არიან ასლან მარგოშვილი, ბაჰაუდი ალდამოვი და მუთოშვილი, რომელიც ჯოყოლოელია და ასე ვთქვათ, მე მისახელი არ ვიცი. ეს არის ოთხი ქისტი, რომელიც პანგისის ხობელია, ახალგაზრდები 22-23 წლის, მაგრამ ეს არის, ვიმეორებ, ჯერჯერობით მხოლოდ ინფორმაცია, გადამოწმება საჭიროებს. ისევ პანგისელებმა შეგვატყობინეს ამის თაობაზე. დანარჩენი დაღუპულების ეროვნების თაობაზე და წარმომავლობის თაობაზე ჯერჯერობით ვერაფერს მოგახსენებ. ბაჰაუდი ბაღაკაშვილი ჩემი ინფორმაციით იმყოფებოდა ავსტრიაში საერთოდ. როგორ მოხვდა აქ და როგორ გაგზავნა და გამიტარდა მოვლენები არ ვიცი, ისე დასაკვირველი საქართველოს მოქალაქეები იყვნენ. ამაშია ამ მთელი ამ პროცესის ტრაგიზმი და თუ ეს დადასტურდა, ესე იგი აქედან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება ივარაუდოთ ძალიან სერიოზული უბედურება, რაც ქვეყანას დააწყდა თავს. უამრავ ოჯახშია დღეს საქართველოს მოქალაქის ოჯახშია მიცვალებული, ისთვის დაიღუპენ ანეს ქართველი ბიჭები, ანეს პანგისელი ბიჭები. ამას ეტყობა საზოგადოებრივი გამოძიება და სერიოზული, ასე ვთქვათ, სერიოზული ჩარევა ჭირდება.